Sadaris Rusetis agentobashi mkhilebuli Otar Partskhaladze, sakartvelos qopili generaluri prokurori archas, Amerikis mer dasanktsirebuli da kartvel rus oligarkhat mokhsenebuli. Partskhaladzis datsvis tsevrebi ambobe rom is Tbilisia da sakhshi imqopeba. Vin aris Partskhaladze da rogoria misi gza Botasis kurdobidan generalur prokurorobamde da KGB-s mokavshireobamde. Bidzina Ivanishvilis garemotsvis tsevris biografia araerts skandals moitsavs. Misi kariera tavar prokuraturashi 2000 წელს იწყება, როცა ის მთავარ საგამოძიებო უწყებაში ფინანსური პოლიციიდან მივიდა. Მთავარი პროკურორის პოსტზე მხოლოდ 47 დღე იმუშავა, შემდეგ თანამდებობა დატოვა, ბიზნესში გადაინაცვლა და სოლიდური ქონებაც დააგროვა. Ვარცხლაძე ზეწოლაში დაადანაშაულა პატიმრობაში მყოფმა ვანო მერაბიშვილმა, თუმცა საქმე არ გამოძიებულა. Ვარცხლაძის სახელი კიდევ ერთ სკანდალს და უკავშირდება 2017 წელს, როცა ის სახელმწიფო აუდიტის სამსახურის უფროს ლაშა თორდიას თბილისის ერთ-ერთ კლუბში დაესხა თავს. Და სად არის ამჟამად Partskhaladze, ქეთა ციცქიშვილი იმყოფება მის საცხოვრებელ სახლთან და ცდილობს გაარკვიოს მისი ადგილსამყოფელი. გისმენთ, ქეთა. Კი, ქეთი, Otar Partskhaladzes სახლის მისადგომებთან ვიმყოფებით, იმიტომ რომ ამ ტერიტორიის იქით ჩვენ აღარ გვიშვებენ, უკან ხედავთ რომ არის შლაგბაუმი, რომელიც ძალიან დიდი ხანია აქ არის, თუმცა მედიას ხშირად ჰქონდა ხოლმე შესაძლებლობა რომ ამ შლაგბაუმის იქითაც გავსულიყავით და მივსულიყავით Otar Partskhaladzes სახლთან. Თუმცა ამ შემთხვევაში, როდესაც ჩვენ აქ მოვედით, აქ დაცვის ჯიხურთან, როგორც თვითონ გაგვეცნენ, დაგხვდნენ Otar Partskhaladzes პირადი დაცვის წევრები და ერთ-ერთმა მათგანმა, როგორც ის ამბობს, Otar Partskhaladze იმყოფება აქ კაკლების დასახლებაში, საკუთარ საცხოვრებელ სახლში. რამდენად სანდოა ეს ინფორმაცია, არ ვიცი, თუმცა დაცვის წარმომადგენელი ამბობს, რომ ის Otar Partskhaladzes პირადი დაცვა და ყველგან, სადაც ახლა უკვე FSB-ს აგენტობაში მხილებული Partskhaladze დადის, ყველგან თან დაყვება. Იმის მიუხედავად, რომ რა თქმა უნდა, ცადეთ გაგვეგო უფრო მეტი დეტალი და მეტი კითხვა დაგვესვა, ამ კითხვებთან დაკავშირებით დაცვის წევრები აღარ უპასუხობენ და მნიშვნელოვანია ის, რომ თუ ეს ფაქტი სიმართლეა და ახლა Otar Partskhaladze თბილისში იმყოფება, მაშინ შესაბამისად საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენლები მაინც უნდა იყვნენ ახლა ყოფილი მთავარი პროკურორის სახლთან, რადგან ამერიკის შეერთებულმა შტატებმა გუშინ პირდაპირ დაადანაშაულა Otar Partskhaladze FSB-ს აგენტობაში და საქართველოში რუსული გავლენების გავრცელებაში. შესაბამისად წესით საქართველოს ხელისუფლება და საგამოძიებო უწყებები უნდა ინტერესდებოდნენ იმით, სად არის ახლა FSB-ს აგენტი და თუ ის თბილისში იმყოფება და საქართველოს ტერიტორიაზე გადაადგილდება, მაშინ მასთან მინიმუმ კითხვები მაინც უნდა ჰქონდეთ და საგამოძიებო უწყებაში დაიბარონ. Ვერც აქ ვერ გახვალ, ვერც იქით ვერ შეხვალ. Რამდენი ხანია საქართველოში ალბათ? დიდი ხანია, სულ საქართველოში. რუსეთში ცარეს ხოლმე? არა, სისული ყუილი. სიცანა დასტურებს ხოლმე მოსკოვში რო? არა, სად აბა მანახე რა და მისი ოჯახის წევრები ადასტურებენ, მისი მეგობრები რა მშობლებთან ბატონიოთერი, რაც მესიჯებს მხოლოდ ნახულოს პასუხს არ უჭერს ხოლმე. მაგდენი არ ვიცი, კომიტი არის პირა ტელეფონთან არ ამოხსნა. რო დაასანქცირეს ეგეც? არ ვიცი. პირადი დაცვის წევრები, მხოლოდ ხარ? პირადი დაცვის წევრები. Ყველგან დაყვებით ამ ყველგან აბსოლუტურად. მათ შორის როცა ოკუპანტ ქვეყანაში მივიდა. არა. თქვენც გაქვთ საბუთები შესაბამისი რუსეთში არა, ჩემო, დავამთავროთ საუბარი, მე გიპასუხეთ, შიგნი ვერ შეხვალთ, აქ რავით უგნებავთ თვითონ. Anu Batoniotari ეხლა არის წყნეთში საკუთარ სახლში. Ჩვენ რა თქმა უნდა ვცადეთ Otar Partskhaladzestan დაკავშირებაც, იმის მიუხედავად რომ ბატონი Otari ჩვენს მესიჯებს ნახულობს, პასუხს აღარ გვცემს უკვე მეორე დღეა გუშინაც და დღესაც. სხვადასხვა ქსელში მიწერილი ჩვენი მესიჯები ნახა საკუთარ პირად ნომერზე, თუმცა პასუხი რა თქმა უნდა მისგან არ არის. რაც შეეხება Partskhaladzes ბიოგრაფიას და იმ სკანდალურ საქმეებს, რომელიც მის სახელს უკავშირდება, არაერთი ამბავი ყოფილა ასეთი, მათ შორის როდესაც ის მთავარი პროკურორი იყო და შემდეგაც როდესაც როგორც თავად ამტკიცებდა ბიზნესში წავიდა და არანაირი შემხებლობა ხელისუფლებასთან აღარ ჰქონდა, თუმცა ყველასთვის კარგად ცნობილია და როგორც ჟურნალისტური გამოძიება ყოფილა არაერთი, ასევე ბევრ არასამთავრობო ორგანიზაციასაც ჰქონია კვლევა Otar Partskhaladzestan დაკავშირებით და ყოველთვის მისი ბიზნეს საქმიანობა და ასევე მისი საქმიანობა უკავშირდებოდა რა თქმა უნდა ხელისუფლებას. ყველასთვის კარგად ცნობილია, რომ ის განაგებდა სწორედ ქართული ოცნების შავფულს, ასე რომ ვთქვათ, ის იყო ჩართული ყველა ამბის მოგვარებაში, როგორც ქუჩაში, ასევე შიდა დაპირისპირებაში და ასე შემდეგ. მისი სახელი არაერთ კრიმინალს უკავშირდება, მათ შორის ჩვენც გვაქვს რეპორტაჟები
ჯარები მომზადებული, როგორ შემოდიოდნენ ის კრიმინალები, რომლებსაც საქართველოში შემოსვლის უფლება არ ჰქონდათ ოთარ ფარცხალაძის მფარველობით და ასე შემდეგ. ერთ-ერთი ასეთი საქმე არის ოქუაშვილი ყიფიანის საქმე, საზოგადოებისთვის კარგად ცნობილია. ზაზა ოქუაშვილი ომეგა ჯგუფის დამფუძნებელი ედავებოდა მაშინ ოთარ ფარცხალაძეს და ასევე სპორტის ყოფილ მინისტრს ლევან ყიფიანს და იმის მიუხედავად, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი დეტალი იყო ცნობილი, მათ შორის პირადად ოქუაშვილის და სხვა ადამიანებით საუბრობდნენ იმ დანაშაულებრივ საქმიანობაზე, რომელიც ამ კონკრეტულ საქმეში, რომელშიც ამ კონკრეტულ ამბავში იკვეთებოდა ფარცხალაძის დანაშაული, აქ საქართველოს ტერიტორიაზე საგამოძიებო უწყებები ამით არ დაინტერესებულან, დაინტერესდნენ, თუმცა გამოძიება არ დაწყებულა და შესაბამისი სამართლებრივი ნაბიჯები არ გადადგმულა. სწორედ ამიტომ ახლა ეს დავა ამ საქმესთან დაკავშირებით დავა მიმდინარეობს ლონდონის სასამართლოში. ჩვენ ვესაუბრეთ ზაზა ოქუაშვილის წარმომადგენელს, რომელიც ამ საქმესთან დაკავშირებით საუბრობს. ინგლისისა და უელსის სასამართლოების სისტემის ნაწილი არის ლონდონის მართლმსაჯულების უმაღლესი სასამართლო, რომელიც ამჟამად განიხილავს სამოქალაქო სარჩელს, სარჩელებს უფრო სწორად, ბატონების ფარცხალაძის, ყიფიანის და ივანიშვილის წინააღმდეგ. საქმე იმაში არის, რომ აიმ კონკრეტულ ფარულ ჩანაწერებში იკვეთებოდა და შედანაშაულის შესაძლო ნიშნები, რის გამოც პროკურატურა ვალდებული იყო დაეწყო გამოძიება. საქართველოში ამ საქმეზე 2016 წლის ამბებთან დაკავშირებით გამოძიება უკვე 5 წელიწადია მიმდინარეობს, 2018 წელს დაიწყო, თუმცა ჯერჯერობით არანაირი ძვრა არ ყოფილა. მთავარი და მნიშვნელოვანი ამბავი არის ის, რომ თუ ოთარ ფარცხალაძის დაცვის წარმომადგენლებს დაუჯერებთ FSB-ს აგენტი, ამერიკის შეერთებული შტატების მიერ დასახელებული, იმყოფება ახალ კაკლების დასახლებაში თბილისში და ერთი საინტერესო დეტალი, ზუსტად 3 წუთის წინ ახა ოთარ ფარცხალაძემ ჩემი მიწერილი SMS-ი კიდევ ერთხელ და შესაბამისად არ ვიცით, მედიის წარმომადგენლებს და სხვა ადამიანებს ალბათ ელოდებიან გარკვეულ განმარტებებს ყოფილი მთავარი პროკურორისგან, რომელიც მედიასთან არასდროს არ ჩნდება ხოლმე, თუმცა ფაქტია, რომ საგამოძიებო უწყებები მაინც უნდა დაინტერესდეს. ინტერესდნენ ახლა ამ შემთხვევაში მაინც ოთარ ფარცხალაძის ადგილსამყოფელით, თუმცა აქ ჯერჯერობით არავინ გამოჩენილა და ფაქტია და ალბათ ყველასთვის სანდოა ისიც, რომ ოთარ ფარცხალაძეს არც ერთ საგამოძიებო უწყებაში რა თქმა უნდა არ დაიბარებენ.